მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე შემოგთავაზებთ ვიდეო მიმოხილვას და დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ ყველაზე ტექნოლოგიურ, ყველაზე დახვეწილ და არ ვიცი, აი VR მოწყობილობებში ყველაზე მაგარ დევაისი და ეს დევაისი არის Apple Vision Pro. Რომელიც ასეთ არstu ისე პატარა ყუთია მოთავსებული. გადავდოთ ახლა ყუთი. Მეგობრებო, სალამ გადავალთ ვიდეო მიმოხილვაზე. Მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო მაღაზია Zoomers. Zoomerმა გამომიგზავნა მე ეს მოწყობილობა device Vision Pro ვიდეო მიმოხილვისთვის და აქვე ეს რო არ აღნიშნო, არ შეიძლება. ეს device გამოვიდა 2 თებერვალს გაყიდვაში და 6 თებერვალს უკვე Zoomerმა შემოიტანა პირველები იყვნენ, ვინც შემოიტანეს ეს საქართველოში, დღემდე მე მგონი Zoomeris გარდა არც არ იყიდება და შეგიძლიათ მიბრძანდეთ Zoomeris მაღაზიათა Excel-ში და შეიძინოთ Vision Pro. Რა თქმა უნდა, ყველა ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. Ეხლა კი გადავიდეთ unboxing-ზე. ესე იგი, მეგობრებო, ნუ ასე რომ ვთქვათ, ჩემამდე ეს უკვე გახსნილია, გატესტილია, დარწმუნებული ვარ, ძალიან ძალიან ბევრი ადამიანის ხელში გაიარა ამ ვიჟენმა, VR სათვალემ. VR სათვალეს დავარქმევ რა, დავარქმევ რა, ესე ეძახი ყველა ესეთ მოწყობილობას. ხო და კარგი, გავხსნათ ახლა. ასე გამოიყურება Apple სტილში. Ну ეს არის დიდი iPhone-ის ყუთი, ჩათვალეთ რა. აი ესედებს მეგობრებო. ო შესანიშნავი. Ჩვენ სიმართლე გითხრათ, სუბუქი არ არის. კაი, გადავდოთ ეს ჯერ. გადავდოთ. ნახოთ კომპლექტაცია. როგორც ვიცი მეგობრებო, მოდა არის ახლა უკვე ესეთი ბრენდები, ცნობილი ბრენდები თავის დევაისებს არ აყოლებენ არანაირ აქსესუარებს. მხოლოდ ან მხოლოდ ერთი USB Type-C საწყადებს ხომ ეყუჩი და ეგ არის და ეგ. აი აქ ნახოთ ახლა რა ხდება. აქ არის მდიდარი კომპლექტაცია. Ну, შესაბამისად ხო ხდებით ახლა ფასიც ისეთი აქ რომ უნდა იყოს ესეთი კომპლექტაცია რა. Ну, ეს არ გჭირდება. დავდოთ. აჰა, ну ეს არის კი ბატონო. თავზე სამაგრი მეგობრებო, ორნაირი მოყვება, ერთი არის აი ესეთი და მეორე, ну ორი ტიპის სამაგრი აქვს მოკლედ კომპლექტში გადავდოთ, ამასაც მე რომ ნახავთ. ელემენტი მეგობრებო. ნაზად მაინც გაგიხსნათ ბიჭო. აი ეს. ჰაეროვნად, რა საჭირო იყო გახევა. კარგით რა. Vision Pro-ა ბოლო-ბოლო. Миллион пиратерия 3166 მეტი არ არის ამ ხელა? Ну, მოკლედ, აი ესე გამოიყურება მეგობრებო. Apple-ის ლოგოთი, ალუმინის корпуსია. Аха, უკვე ჩაიქთო, რატო ჩაიქთო? აი ესე. შესანიშნავად. ესეთი კონექტორით. Оп. აი ესე. Тонгой. გადავდოთ. ესეც გახეული. არ ვიცი. დამტენი ბლოკი. კაია რა, აი ესე რო აყოლებდნენ, ყველა დევაისი კარგი იქნებოდა. და USB Type-C, USB Type-C-ზე მეგობრებო, iPad-ს როგორიც მოყვება. ესეთი მოქსოვილი, თუ არ ხდები iPhone 15-ებსაც უკვე მოქსოვილი კაბელი მოყვება. შესანიშნავი. აკეთ რა ხდება ახლა? აა, ну აკეთ უკვე აღარ გავხსნი ამას მეგობრებო. გახსნილია უკვე, მაგრამ ეს მე არ დამჭირდება სავარაუდოდ, ეს არის უკვე შიგნით, ანუ რაც სახეზე ედება, აი ეს რბილი ბალიში, მოკლედ რა ვთქვა, ეს შეგვიძლია გამოვცვალოთ რა, უფრო შედარებით სქელი არის ეს. ხო ხდებით? აა, არ გჭირდება ეხლა ეს. ზედმეტად ეხლა, ხო ხდებით? ეხლა გადავიდეთ ყველაზე მთავარზე, მეგობრებო. Vision Pro-ზე. ნაზად. ფრთხილად. აჰა.
Au, ești rarbilia, ești ucan. Nu, ești danțaui, mi-e gogreba, m-a usnat. Ara, ara, complectația n-am duat didarie. Danțaui, nu, și nitrat cum am dar, bilize da pirit. Ca dau tot. Da, Twiton Vision Pro. Cam moi ureba, ai es. Pentru simart care o githat, mă gubreba, ai beur VR tam conia, șeheba, icit cu enes cargat. Haris hit. Șehedulebit. N-am duat vert certi VR, vert da udgeba, am zguert. N-am duat ai premialuri de OICA. Ai e greve, rogurcu, ai hel smoky dept. Ai uite, cer, obis haris hit. Icit razgaus ai. Ragasnaert, ai designi, digital crowni, da se șemdec, Apple Watch. Am zgau sebe greve. Ai zan lamazi design, ca i calian lamazi de OICA. Ako e megobrebo? Patara gabthileva. Ara uitar șem tuheuași armoki dot aia kheli, da araziot holodam holod aia nazilit. Rato, nimitoro. Ca ce ne tehrat? Ahet? E greve dureba. Da amitruaziot, magnizia, ra, amitruaziot, este zona rota, zueba. Mozureba, da ardeba. Da, gata, iau uite. Covid, e sa gwerdebze, u prostoi, tocmai ce dau, este sama grebiak, pionieri, achetați, este torstoi magnitebzia, gwerdzia care este megobrebo, elementis, conectori, pionieri, a gwerdebze, dinamiki, ia megobrebo, RT dinamiki, da, meore dinamiki, magram, ako e sa șoleba guac, ratkma unda. Ჩვენი Apple-ის კურსას მე ნებიც გამოვიყენოთ AirPods-ები უპრობლემოდ, იმიტომ რომ Bluetooth-ის ხარდაჭერა არის ამ მოწყობილობაში Vision Pro-ში. Ну, შიგნით კი გამოიყურება. Აი, ესე. Ვინც მეგობრებო ატარებთ სათვალეებს, ეგეც პრობლემა არ არის. Სპეციალური ლინზები იყიდება, თუ არ ვთვები CES-ის ლინზები არის. Apple-ის აიძე იყიდება, თქვენთვის ასრულებ, ასე ვთქვათ. Მონაცემების ლინზებს შეარჩევ და უპრობლემოდ აკაც მაგნიტზე უმაგრდება ეს ლინზები. Da, aranaieri problema ar არის, ასე ვთქვათ, თავსებადია ლინზებთანაც და გამოიყენებთ პრობლემის გარეშე. Ну, ეხა ცოტა ისევა რა, ვათვალიერებ მე თვითონაც, იმიტომ რომ პირველად მაგ შეხება. Გადავიდეთ. Ну, არ ვიცი ხა ამდენად გამოჩდება, მეგობრებო, მაგრამ ეს მოწყობილობა არის სულ კამერებში. Სულ კამერებშია. Აი, ესე გამოიყურება, ქვევითაც კამერებია. Შვენიერი. Აქ არის გაგრილების პერფორაცია, ну, ქულერები უყენია, რა თქმა უნდა. Device რაც შეეხება კიდე შიგით მონაცემებს რა, ორი პროცესორი უყენია, M2. Დიახ, დიახ, ის M2, MacBook-ებში რო არის რა. Და ასევე მეორე პროცესორი არის R1. ეს მეორე პროცესორი უკვე პასუხს აგებს და აკონტროლებს აი ამ ზუსტად აი ამ სენსორებს და აი ამდენ კამერებს. Ხო ხვდებით? Შვენიერი. Ra ce e cheva megobrebo mexierebas, es aris, oras formoza texmet gigabaitiani versia, da arsebo sami versia, oras formoza texmeti, hutas tormeti, da ert terabaitiani. Și să vă mișat pasebit, nu, isari, da, s-a dat. Akari zevit digital crown megobrebo, romeli zalian, sasia monot, trialeps, da se veci reba, da kitari savarodot, chartuis gilaki, ho, amas merecaver, ca uite, pero chartat. Odit gavikit, tava. Awar mxetsi, aici. Să îi dăne gulit de băcetă. Oi, oi, oi. Opa, picio. Sokmout. Picio, rogor gîtrat megobrebo. Subuki arari, ra, erti ce credit. Zimia, martan zimia. Da, iar uite, hangzlivi gamok enebis şemdek, rogor ikneba es elaperi. Nu. E greve țină ceva, da? Nu bune brivia, mă gobrebo, nu am hela moțcobiloba. Aruiți. Dar n-ar ce ni rau e confortul. Aia e sucan, ari zalian, zalian, rbili, mă gobrebo, da zalian confortul a zis, tauze. Magram nu ai simt zime mai ins. Tau isa șueba. Martua, mă gobrebo, hteba, helebit. Ara n-ai controleri arcir de bamas. Hteba, am deni camera imito acro. Ყველა ჩვენი ხელის მოძრაობას აკონტროლებს და არ არის აუცილებელი რომ ესე წინ კონდეს ხელები და ესე უმართოთ, ანუ აი ქვევით კამერები მაგისთვის აქვს ზუსტად რომ შეგვიძლია ჩვეულებრივად მოსვენებულ მდგომარეობაში
ხელები ქვევით, ოპა და მართავ რა. ჩავწავთ ახლა და ვნახავთ ყველაფერს. მეგობრებო, მოკლედ გადავდივართ ახლა უკვე Apple Vision Pro-ს ტესტზე. Нахаут раз წარმოადგენს ჩავრთავ და ასე შემდეგ. მაგრამ სანამ გადავალ ტესტზე კიდევ ერთხელ გეტყვით მეგობრებო, ეს არ არის დეტალური ვიდეო მიმოხილვა, იმიტომ რომ ფიზიკურად დრო არ მაქვს იმდენი რომ დეტალურად შევისწავლო ეს მოწყობილობა და დეტალურად აგიხსნათ ყველაფერი. თქვენთან ერთად პირველად ჩავრთავ ამას, პირველად გავტესტავ და ეს იქნება უბრალოდ პირველი შტაბეჭდილებები და გაგიზიარეთ ამ ყველაფერს თქვენ. რაც შეეხება ახლა ჩართვას. ელემენტი რო ხდებით? ესეც არ არის უბუქი ამბავი რა. ესეთი ჩიბეში. ასევე თვითონ ეს Apple Vision-ის არ არის მსუბუქი, მინდა გითხრათ, იწონის 600 გრამს, 600-650 გრამი, სადაც ეგრე დაახლოებით. და ვნახოთ რა. როგორი იქნება ეს ყველაფერი. შესანიშნავად მოერგო, ინდიკატორი აქვს. როგორც ადრე MacBook-ებზე იყო ხოლმე, ეხლა არის MacBook-ებზე თავის ინდიკატორი. არა, ეხლა უკვე Type-C-დან იტენება. ეს MagSafe რო იყო მაშინ იყო ეგ ინდიკატორი. ჰუ, წავიდა. იმენა მომავალში ჩავიხედე, თეო. აჰა, მიხდება? ნახე, როგორ ჩისლობა. ოპა. აჰა. გამჭირვალეობის რეჟიმი ჩაერთო, ხედავ? ეხა სავარაუდოდ დამჭირდება მეგობრებო, ჩემი თვალების კალიბრაცია, იმიტომ რომ ჩემამდე ვინც ტესტავდა ამას, სავარაუდოდ კი, ხო, ტრეკინგი არ არის კარგად. ასე რომ მე თვალები ნახე როგორ ჩანს ცნობ. ო? ეხა უცებ დავაკონფიგურირებ მეგობრებო, კალიბრაციას გავატარებ და ეგრევე დაგიბრუნდებით. ეხა სავარაუდოდ თქვენც უნდა ხედავდეთ იმას, რასაც ხედავ მე. ოპ. ოპ, აი ეს ხდება. ნავიგაცია. ესეთი არის მენიუ. ვისაც გაქვთ iPhone-ები, iPad-ები, MacBook-ები, მოკლედ ვისაც გაქვთ Apple-ის დევაისებთან შეხება, არ გაგიჭირდებათ ამ მოწყობილობასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ყველაფერი არის აი უადვილესი. თვალებით ხდება tracking-ი. მოკლედ მეგობრებო, მოდით ახლა შევიდეთ ამას აი ბრაუზერში მაგალითად. ჰოპა. Ну, а ეს ხდება ის არა, კლიკი. ჰოპ. ჰოპ. ჩემი ვიდეო. ეგრევე. ჩელენჯი. აიცა. მოგესალმებით მეგობრებო. ხო, ისმის? დაგიბრუნდით სული შემადგენლობა. აიცა. გოითიში, გოითიში. სადი? აი, გარეთ ხო ისმის ხმა? კი, ეგ ცოტა არ იყოს ის არის რა. შემაწუხებელი შეიძლება იყოს გარშემომყოფებისთვის, მაგრამ ისე აი ძალიან მაგრათ ისმის ხმა რა, ძალიან მაგარი ეფექტი აქვს. მაგრამ როგორც გითხარით მეგობრებო, AirPods-ები შეგიძლიათ ჩვეულებრივად გამოიყენოთ Bluetooth-ზე აქ ამოწყობილობას, ეგრევე უკავშირდება Apple-ის ეკოსისტემა, მეგობრებო. და კაი. ჩავრთოთ? ეს სამეულება და ისეთი შეგვიძლია შეგვიძლია რაღაცა. ნახე რა. ძალიან მიხარია, ბიჭო, კაი თათვალისებ და ლევონის ლევონის ძალიან უხარია ბიჭებთან ერთად. მაგარია ბიჭო, დაიცადე. აიცა? ოპ, ამა სადაც გვინდა იქ გადავიტანთ. მაგალითად, აი აქ კინოთეატრივით რა, აი ესე. და კედელზე არის ჩვენ ძალიან მაგარია აი ეს. და ყველაზე მაგარი ცი რა არის თეო? ეს აი ეგეთ დავტოვეთ რა, ეს აქეთ არის. არავის არ უშლის, თავისთვის არია, გაწავედით ახლა აქეთ. შემოვდივართ ოთახში. აქ რა გვინდა ახლა რა? აქ გვინდა რა ვიცი, რა გავხსნათ აქ. აა, რავი, ახლა მაინც სხვისი iCloud-ი რო არის, ცოტა ვერიდები რაღაც რაღაცების გახსნას აქ, რა ვიცი, ახლა მე მაინც ხო ხვდებით. კაი, მოდი გავხსნათ App Store. იქით ვიდეო მიდის მეგობრებო. გესმით ალბათ. გავიხედები და ეკრანი ისე ვიქ არის, ის თეო, არა სად არ მიდის ის. და აქეთ არის ეს, რა მაგალითად, რა ვიცი, ეს მაგალითად გავხსენი ახლა მეგობრებო, დავაპატარაოთ. აქეთ. აქეთ. კიდე რა ვიცი, რა გავხსნათ. რა გავხსნათ. ხო, აი ერთი ეგ არის რა. მოდი ნოუთები გავხსნათ, იმედია ნოუთებში რამე ისეთი არ არის საიდუმლო. არა, არაფერი არ არის. ჩვენგენ ნოცოლე. მოუწიოთ ნოუთი აქ. აა, ნოუთებში რა ჩავწეროთ?
ჩავწეროთ, აი კლავიატურა ესე გამოიყურება, მეგობრებო. მოდი ჩავწეროთ. Zumos. Oi, me. Zumos. Ve. Nat. Va. Zumos, ve, na. Ve. ისე გიყურებ თელ გეგონება შენ შეხედავდი ამ ყველაფერს. ანუ ისე რეალურად არის, მეგობრო. აა, კლავიატურის მართო, აჰა, შეგვიძლია გვერდზე გამოვიტანოთ კლავიატურა, შენ გენაცვალე. ეს გავწიოთ აი ოკ ესე. კლავიატურა გაქრა. სად გაქრა კლავიატურა? აა, უი, აქ არის. აი ესე. არ ვიცი, მეგობრებო. ძალიან მაგარი რაღაცაა, სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ აა ბიჭო, უი მე. მაგრამ აი აპლიკაციები მაინც არ არის ისეთი ბევრი რა, ამას ახლა დრო ჭირდება. მერე და მერე უფრო და უფრო გამოვა ხარდაჭერა, უფრო მეტი აპლიკაციები, უფრო მეტი გამოყენება ექნება ამ ყველაფერს, მაგრამ ნუ აი ესეთი შესაძლებლობები გვაქვს მეგობრებო. ესე აკეთ. ესე შეგვიძლია ავსკროლოთ, ჩამოსკროლოთ. ჰოპ. სისტრაფე აი უსტრაფესია მეგობრებო. დავხუროთ ესე. დავხუროთ ესე. Ну, ай табрус ხვევის შეგზნება, სიმართლე გითხრათ მეგობრებო, მე ცოტა VR-ებთან მიმართებაში ცოტა რთულად ამ აქ საქმე. აკაც აი табрус ხვევის ამბავში, სიმართლე გითხრათ, ოდნავ მაქვს აკაც, არ ვიტყვი რომ არ მაქვს მეთქი. ოდნავ მაქვს აკაც, მაგრამ სხვა VR-ებთან შედარებით აქ ცოტა ნაკლებად არის რა ეს ყველაფერი. ასე რომ ეს ძალიან კარგია. ეხლა რა შეგვიძლია აქ, ანუ კიდევ ჩავრთოთ რა. მაგალითად, აღარ გვინდა ეს გამჭვირვალეობის რეჟიმი, გვინდა რომ ვრელაქსირდეთ. დავატრიალებთ crowns და ნელ-ნელა უკვე ვართ მთვარეზე. აი ხა უკვე არაფერი აღარ ჩანს. გამოთქმა რო არის, ხო იცით მეგობრებო, მთვარეზე ის მომინდომაო. ბიჭმაო. შეგიძლიათ აისრულოთ. შეხვიდეთ აბაზანაში. ჩართოთ მთვარე და ვახართ. ეგ არის. შვენიერი, ნუ ეს ვიდეო აქ არის ისე, ჩვენი ჩელენჯი. ვისაც ნახი აქვს, თავისებად ნახეთ. აჰა, თვარეზე უყურებ ჩვენ ვიდეოს, მეტი რა გაგინდა თეო? ეგ არის. აი, გავთიშოთ. ხო, ხო, კაი, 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 გავთიშოთ. გავთიშოთ, კარგად. თეო, რამე დაილაპარაკე რამე რა. ეხა სად ხარ? ეგ არის, ეს ფუნქციაც არის. უყურე, როცა გაგ ჩართული აი ესეთი რეჟიმი, მოკლედ VR რეჟიმი, როდესაც მოსაუბრე გელაპარაკება, იკვეთები. ანუ გამოკვეთილად ჩახარ მარტო შენ ახლა. მინი ლაპარაკი მაგ. ვაუ, მაგარია. ანუ ქუჩაში რო გეკეთოს, ვარ დამეჯახ, მაგრამ. ქუჩაში ხა ამით თუ ივლი, თქვა ანუ ამით რა, ამით კი, მაგრამ ქუჩაში თუ VR რეჟიმით ივლი, თქვა დაალაგებული მე მგონი არ უნდა იყო. ანუ ესეთ რეჟიმით რატომ უნდა იყო? ქუჩაში ესე ვერ ივლი თეო, ახლა შენ კი ვერ ხედავ და ხო ხდები, მაგრამ არაფერი არ ჩანს ახლა. ჩანს მთვარე, ითო მთვარეზე ხარ. ასევე მეგობრებო. ხო, რომ თორეს. ასევე მეგობრებო, შეგვიძლია აა სხვადასხვა ანუ მარტო თვარი არ არის აქ რა? ნავი სად გავიჩიტოთ? აა winter light. Oh my goodness, აბა winter. აი, sorry, winter light. Всё? აა, okay, არ მიდის. აბა სხვა? დაგელაპარაკობს იო კაცო. არა, არა, ეხა ჩანხარ. ოპა! რო არ ვიცი, ვარ ნასხედავს. თან ხმები არის თეო, აი გარემოცვის ხმები არის რა. აი ხელები მეგობრებო, ესეთი პატარა არტეფაქტები მაინც დაყვება. მაგრამ ეს უფრო და უფრო მეરે დაიხვეწება და დაიხვეწება მეგობრებო, ეს არის პირველი თაობა ჯერჯერობით. აი ეს. მაგარი სათამაშოა. Summer light. აა, ნუ ეს ხო გასაგებია. სხვადასხვა ისენი აქვს რა. Spring light. არ მინდა რა spring light მაინცეთ. აა. მ. რა დავარ ერთო? აიბა, ოო. თოლში ვარ თეო. შვენიერი. ძალიან მაგარი. აუ, ამაზე ფილმების ყურება იქნება სასწაული. ხო,
აი გავედით, გავედით. ვაი მე თუ ვერ გავდიორ. ვიარში გავიჭედ. შუ და მაგარი ეფექტი აქვს რა როჩენ. მე რე შენს გაკეთესტინე, რა თქმა უნდა. როჩენდება ესე და როქრება, ძალიან ლამაზია, ძალიან მაგათ არის გაკეთებული. ეხლა ბიჭო, მეშინია რაღაც ისე იმების გატესტვა რა, აპების, რა ვიცი, კოპირაითი არ დამედოს, აი Apple TV-ში მაგალითად. ნახოთ აბა ერთი. რომე უნდა იყოს ისეთი. Adventure რა არის? ოპა, დინოზავრები დავაი. დინოზავრები. არა, არა, რა გინდა? არა, subscribe-ი არ იყიდო. მართვა მინდა მეგობრებო, რომ დააკვირდეთ, ანუ არ არის აუცილებელი ხელები ასე კონდეთ. აი ჩაობრივოთ აქაც და აღიქვავს ყველაფერს. ო! ეს აა მე ვიცი რატო არ ჩანს. Screen recorder-ი რომ აქ ჩართული. დაცვა ალბათ, რომ screen recorder-ით არ გადაიღო და არ გავრცელო მე რე. აი მაგათ პატრო. ხო, კაი. მოკლედ რა ვია ესა რა. ასეთი შესაძლებლობები აქვს ჩვენ Apple Visions და ეხლა კიდე უნდა გავტესტო მეგობრებო აუცილებლად როგორ მუშაობს ეს MacBook-ზე. ანუ მოგეხსენებათ რომ ამას ფუნქცია აქვს ისეთი რომ MacBook-იდან შეგვიძლია ვირტუალურად ამოვიყვანოთ მონიტორი 4K გაფართოებაში და მომართოთ ჩვენი, რა ვიცი, ვამონტაჟოთ, ვაედითოთ, უბრალოდ ბრაუზინგით დავკავდეთ და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ ახლა MacBook-ს მოვიტანთ და გავტესტავთ ამ ფუნქციასაც აუცილებლად და მე გავატესტინოთ თეოსაც რა, მაინტერესებს თუ რა სიტყვის. მეგობრებო, სამწუხაროდ ვერ დავაკავშირეთ MacBook-ს. ერთი მარტივი მიზეზის გამო, ერთი და იგივე iCloud-ი უნდა იყოს, ანუ რაც თეოს ასე ვთქვათ Apple ID არის, იგივე უნდა იყოს შეყვანილი Vision Pro-ზეც და არ მინდა ახლა მის გაკეთება მე. ხოხდებით. და აქედან გამომდინარე, სამწუხაროდ ვერ გაჩვენეთ ეს ფუნქცია, რა არა ძალიან მაგათ მაინტერესებდა, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ ესეთი შესაძლებლობა გაქვთ, ანუ ერთ და იგივე iCloud-ზე თუ გაქვთ დაკავშირებული, როცა შეიძენთ ამ, რა თქმა უნდა, ერთ და იგივეზე გეკნებათ, ხო? ეს გამოსახულება გადმოდის ვირტუალურად, ანუ ჩაქრება თქვენი Mac-ის მონიტორი გადმოდის, ასე ვთქვა, თქვენ წინ ეს დიდი მონიტორი. და მართვა შეგიძლიათ უბრალოდ ერთი გაითვალისწინეთ, რომ მართვა აღარ შეგიძლიათ თქვენ, ასე ვთქვა, თქვენი ხელით, ხელებით, შესტებით. მართვა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ კლავიატურით და ტრეკპადით. ვიცოდეთ. ესეთი თავისებურება აქვს ამ ყველაფერს. დე რაღაცა ვიცი, ჩავრთოთ კიდე რა. აი ეს ძალიან მომეწონა ეს აკეთიქით, რომ ესე რომ გადააგდებ ამას აქ. მე რაღაცას რომ გახსნი კიდე, ამას კიდე აქ რომ გადმოაგდებ ესე. და ესე ხარ წამოწოლილი შენთვის რა. აქ ვიღაცა მოგწერს, წკაბ გახსნი. იქ ვიღაც დაგირეკავს, არცალია მე დაგირეკავ. რაღაცა ოპა, ეს აქეთ გადმოწევ. აი ეს რა შვება, მე გადავახვევ აქეთ. აქეთ გავწევ. ჭა ეს არის ძალიან მაგარი მოხერხებული, აი ძალიან. ოი მე არ მინდა ეს. კლავიატურა მოვწიოთ. ეზე პიჭოთ რაღაცებს. მართალია ეხლა ცოტა უცნაურად გამოიყურება ეს ყველაფერი, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ხვდებით აქ თელამბებში ვარ. გავთიშეთ, გავთიშეთ. ასევე თუ ახლოს მივალთ მეგობრებო, აი მაგალითად ეს ხარი გამოსახულება, რა, ამწიოთ ესე. ხო. მაიც კაი, შენ თავ შევიდეთ. ნახე. უი. აი ეგარი. თან ყველაზე მაგარი რა არის, ციტეო, ახლოს რომ მიხვალ. შეიძლება თითიტაც მართო უკვე რა, ანუ ესე აღარ შეგი, ესე აღარ გინდა. ესე შეიძლება, მაგრამ აქ უკვე შეიძლება შეეხო რა. ფაურის გამო არა. დადის მაფიის გუნჩი იქნება. ალმატები. ასე რომ ლევანო მე გარი, კაი. გავთიშოთ. ჩემი არხი დავტოვოთ. ე, რატო, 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 რატო გათიში, всё. ჩემ არხს დავტოვებ ზუმერს, გამოიწერონ. თუ გამოწევილი არ ყავარ. ზომერ შენ ნაცვალი. მეგობრებო, თეო ძალიან სერიოზული ტესტერი გაიჩიტა უცებ. ყველაფერი შეისწავლა 10 წუთში მაქსიმუმ. არა, 10 წუთიც არ არის გასული. 10 წუთიც არ არის, всё, ყველაფერი იცი. ეხა ეკრანი მოგცა, რა? ჩვენი დაგემოვნების ვიდეოა გახსნილი, თეოს თვალები. დაელაპარაკე? ხო. და ნახე კავი
კლავიატურა მაგარია ხო? მიდი გაჩვენება კლავიატურა, გაჩვენა, გაჩვენება. ოო. კი ვხედავთ. ხო, ესე სადაც ვიღ გამოიყურებოდი შენს. კი ბატონო. Ну, ეს GB არა აქ თეოს და ხელში იმიტომ უჭირავს. ამიტომ არ იცოდი სად რა იყო და იცით რა არის მე შეგზნება მაქვს რომ არის უცბად აი touch screen. ხო. მაგრამ დაუღამა ისო თვალით რო შეხედა მე შეგიძლია რო გააკეთო რა. მაგრამ touch screen-ითაც შეგიძლია გამოიყენო touch screen-ის ნაირა თუ ახლოს მიხვალ. კი, აი ხა ახლოს რო მოვიყვანე უკვე всё, აი აქ არის ახლა. აჰა. ტოპი ცოტა გავწიო. აი. უი, მოდი. ძალიან შორს აი ეს. რა სიტყვითეო, აი შენის თავშესწრებლები, პირველი თავშესწრებლები. აი იმის გათვალისწინებით რომ სხვა VR-ების გაგიტესტია. Mhm, მეც გავურჟეთ. შედარებით ნაკლებად მეც. აი, ხო გეუნები, პატარა ზომაზეა დაყენებული მოჭერი, მაგრამ ლოყებზეც კი მაწვევს. მაგრამ თეო იქ მეორე სამაგრიც არის რა, უბრალოდ აღარ გავხსენი. ის საუბრობთ მოგერგება, ხო? ხა ძიმე არის. ძიმე არის, ხო. სხვა გამოსახულება რამე? მაღალ ხარისხში ამ ხრივ მეტი როგორ გარნა დაიფოტოს არ ვიცი, ძალიან მაგარი ხარისხი. Mhm. უბრალოდ ეს ფუნქციები შევეთქვი ეს Facebook-ი რაღაცეები, რომ დაემატებინა. აპები, ხო, აპლიკაციები დასამატებელია, კი. ნელ-ნელა დახვეწავა. ხო, უეჭველი თორე ელემენტი, მაგრამ მომავალში აი უეჭველი დარწმუნებული ვარ, თეორე ჩაყენებული ექნება, ჩაშენებული ექნება უკვე ელემენტი რა. ალბათ. ხო. იმედი მაქვს. ეგ არის. კაი, შევეშვა თეოს ახლა. გაერთოს. მოგეთ მეგობრებო, დავასრულეთ. სულ ეს იყო ამით მოურჩეთ ჩვენი დღევანდელი ვიდეო მიმოხილვა. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს არისო რაღაცა დეტალური ვიდეო მიმოხილვა და ასე შემდეგ. ეს იყო პირველი შთაბეჭდილებები, unboxing-ი, device-ის ასე ვთქვათ, გაცნობა და ასე შემდეგ. რა შეიძლება ახლა ითქვას, მოდი მოიხსნი. რა შეიძლება ითქვას ახლა რა? რო არის ძალიან ასე ვთქვათ სხვა VR-ებთან შედარებით ნამდვილად პრემიალური, აი ძალიან მაგარი შეგრძნება არის, ჯერ ხელში გიჭირავთ. ნამდვილად ძვირადღირებული დევაისია. ყველა ეს დეტალი, ყველაფერი არის უმაღლეს დონეზე გათვლილი და ასე შემდეგ. რა შეეხება თვითონ გამოყენებას. Ну, როგორც გითხარით, მძიმეა ნამდვილად, იგრძნობა ის სიმძიმე. ცოტა დრო რო გადის, აი რამდენი ხანიმე კეთა ეს, როცა ვიღებდით ვიდეოს, სადღაც ალბათ 20 წუთი დაახლოებით. უკვე აი გაწובה აი აქ რა. ძალიან ცუდად გაწובה. მაგრამ ну სხვა დანარჩენი გამოსახულება კარგია. კარგი გამოსახულებაა, თავრუსხვევა ნაკლებად ქონდა აქ, მაგრამ მაინც ქონდა ცოტათი. შეგახსენებთ რომ მე VR-ებთან ცოტა ისე ვარ რა. ვერ ძმაკაცობ, იმიტომ რომ ცოტა თავრუსხვევები მაქვს ხოლმე და ამ შემდეგ, მაგრამ აი ამ VR-ში ქონდა აი როგორ გითხათ, საგრძნობლად ნაკლებად ეს შეგრძნება. რა შეიძლება გამოსახულებას ნამდვილად კარგი გამოსახულებაა. ფუნქციონალურად, ну, სათამაშოა მეგობრებო, ჯერჯერობით გეტყვით ამას. არ ვიცი ხა პროფესიონალური თვალსაზრისით ამას ვინ როგორ გამოიყენებთ. და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ აქ შესაძლებლობა გაქვთ თქვენ თქვენი ასე ვთქვათ, Mac device-ებიდან, MacBook-ი იქნება ეს iMac-ი, გამოიტანოთ გამოსახულება editing-ისთვის, ფოტო editing-ისთვის და ასე შემდეგ გამოიყენოთ. 4K ეკრანი გაქვთ თქვენ თვალწინ, მაგრამ აი არ ვიცი ხა ეს ამდენად პრაქტიკული იქნება პროფესიონალური გამოყენებით, მაგრამ მაგარი გასართობი რაღაცაა რა, აი ნამდვილად ძალიან მაგრად გაერთობით და ამით ფილმების ყურება იქნება უიდეალურესი, ძალიან ძალიან მაგარი იქნება ამებით ფილმების ყურება. მოკლედ, სულ ეს იყო, აღარ გავაგრძელებ ძალიან ბევრს. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, რას ფიქრობთ მსგავს დევაისებზე. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ Zoomers აი ამ შესაძლებლობისთვის, რომ მომცეს საშუალება გამეტესტა აი ეს უშესანიშნავესი ტექნოლოგიური მიღწევა, ასე ვთქვათ, ნამდვილად VR-ებში ყველაზე მაგარი VR-ია ეს, ჯერჯერობით რაც მე გამიტესტავს. და რა ვიცი, ჩვენ შევხვდებით ჩვენ შემდეგ ვიდეოებში. ლინკი რა თქმა უნდა იქნება ვიდეოს აღწერაში. გადაბრძანდით და ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძინეთ Zoomers-ის მაღაზიათა ქსელებში. მოკლედ, დროებით ნახვამდის.